ჩვენში დაახლა და ატირდა, მაგრამ ჩვენ არაფერი არ აგვაქვს. ჩვენ ხშირად მშიურები ვართ, მაგრამ რა ვქნათ, მითმენთ. მე ვცდილობ, რომ ჩემზე მიკოს მივცე ჩემი მაკარონი, მაგრამ არ ყოფნის და ტირილს იწყებს. ეს ჩვენი სახლი არ არის, დედიკოს ქირითაა ქაღებული. ჩვენ არაფერი გავაჩნია, არც ტელევიზორი, არც მაცივარი, არც გამოთმობილი. ჩვენ გასათბობად აი ამ გუბელს ვიყენებთ, მაგრამ როცა შეშა არ გვაქვს, გვცივა. მოდი ახლა ჩვენ გვიწვიმოთ. მე ადრე ვხატავდი, მაგრამ ეხლა სახატავი რეული არ მაქვს და ფარქრები. მე კიდევ გული ვწდება, რომ ჩემ თანაკლასელებს პლანშეტი აქვს, მე კი არა მაქვს. მაგრამ ყველაზე მეტად გული ვწდება, რომ საჭმელი არ აქვს და დედიკო ტირის.